გვაქონყურებთ პირდაპირ საუბარს. ჩვენი სტუმარია დავით ზურაბაშვილი. ბატონ დავით, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. Პირველ რიგში, თქვენ ალბათ უკვე გაქვთ ინფორმაცია იმ ახალი საკანონმდებლო ინიციატივის შესახებ, რომელიც გია თორთლაძემ წარადგინა პარლამენტში, გულისხმობ თავისუფლების ქარტიას, რომელიც თავის მხრივ ორ საკანონმდებლო აქტს, კერძოდ ლუსტრაციის კანონს და ეგრეთ წოდებულ პატრიოტის აქტს აერთიანებს. თქვენი აზრით, რამდენად არის ეს ინიციატივა მართლაც ოპოზიციური? Ну, хла оппозиციურობაზე ლაპარაკი საერთოდ სასაცილოა, საერთოდ თორთლაძე ოპოზიციურობაზე ლაპარაკი სასაცილოა. Იმიტომ რომ ხა ჩემი აზრით ბატონ თორთლაძე წარმოადგენს რადიკალურ ფრთას და ცნობილ მოძრაობას, ერთად ამითაა დაკავებული. Ანუ ის ყველაზე ესეთი ძიმე და არაპოპულარული ერთ-ერთი გადაწყვეტილება, რაც იყო თავის დროზე მიხეილ სააკაშვილის მიერ ეგრეთ წოდებული პატრიოტის აქტის შემოღება, რომელსაც სხვადასხვა არა მარტო საქართველოს, თვითონ მცხოვრებიც კი საკმაოდ ცივად შეხვდნენ და ეს არ ჩაითვალა რაღაც დემოკრატიის კეთილად. Სულ ოთხი წელი მოქმედებდა 11 სექტემბრის ტერაქტების შემდეგ. რა თქმა უნდა, ანუ ჩვენთან 11 სექტემბერი არ მოხდარა, ეთქობა, რა ვიცი, ხა 7 ნოემბერი ჩათვალეს 11 სექტემბრად თუ 2008 წლის აგვისტოდან სრულიად სხვა ამბავი, სრულიად სხვა. Და თუ ეხა ომის შედეგებზე გვინდოდა რა შედეგებიდან დასკვნის გამო და რა გვინდოდა სრულიად სხვა ტიპის არმიის გაძლიერების თვალსაზრისითაც და უსაფრთხოების გაძლიერების თვალსაზრისითაც სრულიად სხვა რაღაცები იყო გასაკეთებელი. 2008-ში ჩვენის კატასტროფა იმით არ დაგვემართა, რომ უზენ ძალიანტებით იყო სავსე რაღაც ჩვენი ხელისუფლება. ვიღაც მაღალ თანამდებობებზე და თუ ვინმე იყო, რაღაც მე დასჯილი არავინ არ მინახია იმ ომის მერ შედეგების მიხედვით. ამას შევეშვათ. რა არის მიზანი თქვენი აზრით? მიზანი არის ერთადერთი, ეს თავი და ასე მიზანი. ეს სინამდვილეში ვისი პოლიტიკური ნებაა ხელისუფლების? რა თქმა უნდა. ხელისუფლების სააკაშვილის ინიციატივა იყო პატრიოტის აქტი, თავიდან როგორც გახსოვთ. ეს დამატებული როაქვს ლუსტრაციის კანონი, რომელიც თავის დროზე ჩემს პარლამენტში ყოფნის დროსაც ჩვენი ფრაქციის მიერ იყო შეტანილი. ვიგ რაღაცები შეასწორეს, ჩაასწორეს, ჩამოასწორეს, მიუმატეს, თუმცა ძალიან არასრულყოფილი მექანიზმებია. რატომ გაერთიანეს ეს ორი საკანონმდებლო აქტი? Ну, ეს ვითომ როგორ არის ეს, აი, მათრახის და თაფლაგვერის პოლიტიკა როქვია, რომ ვითომ ეხა ეს პატრიოტის აქტი უნდა გაატარონ ლუსტრაციის კონტექსტში. ამ დროს ლუსტრაციის რაც ეხება თვითონ ამ კანონ პროექტს, ეს იმდენად ზედაპირულია და იმდენად ბევრ შეკითხვას ბადებს თავისთავად, როგორ ხდება ეს კონტროლი ადმინისტრაციაში, სულ ინიჭება რაღაც ძალიან დიდი უფლებამოსილებები აქაც. საერთოდ არ ელაპარაკი თქვა არქივების გახსნა მოხდება, არ მოხდება, ძალიან არაპროფესიონალურად და სუსტადაა გაკეთებული. სამაგიეროდ დაგვემატა ახალი ინიციატივა კიდევ საბჭოთა სიმბოლიკის აკრძალვა. ესეც არ შედის, ეს საერთოდ რაღაც ანეკდოტი არის მე მგონი, იმიტომ რომ არ ვიცი ხლა ატო აქ გართულება საერთოდ ამ ხალხს ამ ძეგლებზე, რაღაცა სიმბოლოებზე და რატო გונია ვინმეს რომ რაღაცა სიტუაციი ნამგალსდაუროს თუ მოანგრევს ადმე ამით მისი საკუთარი გულიდან ამოიღებს იმ ნამგალსდაუროს მე მგონი პირიქით არის. რატომ გახდა ეს თემა ასეთი აქტუალური თქვენი აზრით? არა, აქტუალურიც არ გახდა, ეს თვითონ გააქტუალურეს, ეს ერთადერთი ეს თელიას კანონპროექტი. ერთადერთი რასაც თქვათ გულისხმობს არის ძალაუფლების მეტი გამტკიცება, მეტი უფლებამოსილების მინიჭება შინაგან საქმეთა სამინისტროსა და უშრეების ორგანოებისთვის ჩხრეკის დროს, მეტი უფლებამოსილების მინიჭება სატელეფონო მოსმენების დროს. რატომ ეხლა აკლიათ ეს უფლებამოსილება ვერ უსმენენ მოქალაქეებს, ან ვერ ჩხრეკენ, ან ვერ აკონტროლებენ ტვირთებს ან ფულადგამებს? მოდი ასე ვთქვათ, გაправება უნდა თუ ხეშადრო ვთქვათ, ანუ ეს უნდა რაღაცნაირად საკანონმდებლო, ეხლა რაც კეთდება. ჩვენ ყველა ვიცით რომ ძალიან ასე ინტენსიური ხასიათი აქვს მოსმენებსაც და თვალსაც და ყველაფერს, მაგრამ ეს როგორც წესი 10-დან 9 შემთხვევაში კეთდება კანონის დარღვევით. კანონის დარღვევით ჩვენ გახსოვთ მინდა გავიხსენოთ ცნობილი სკანდალი იყო კობა დავითაშვილის. დიახ. 20-ში რაღაც რესტორანში რო იყო გადაღებული ორი შეხვედრის მონტაჟი. დიახ. ანუ ერთი შეხვედრის მე მეორე კვირი ორი კვირის შემდეგი შეხვედრის. და ის გასაღებული იქნა რომ თითქოს ვიღაც ტიპმა მოიტანა. ანუ მე თქოს ოფიციალურად, იმიტომ რომ მაშინ გამოვიდოდა რომ დანაშაული ჩაიდინეს თვითონ. ახლა რაღაც დონეებზე ჭირდებათ ამის ასე თქვა როგორც ეთქვია ლეგალიზება. აი ასეთი ტიპის ქმედებების ზოგი ნაკლებად შეიწუხონ თან. ეს ერთი მომენტი. ესე თქვა კონტროლს აძლიერებს ხელისუფლება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მას შორის არის ძალიან ისე ცუდად მომხდა ეს მომენტი, როცა ლაპარაკია ინტერნეტზე, როცა ლაპარაკია იქ ელექტრონულ ფოსტაზე. ან დღეს ინტერნეტი საერთოდ ინტერნეტის კონტროლი საერთოდ რთული. დიახ. ცენზურა მეტუმეტეს არ არის აქ ცენზურა საერთოდ ლაპარაკი, მაგრამ ნუ ახლა უკვე ელექტრონულ ფოსტაში ჩარევაც თუ რაღაცა ესე იგი ეჭვია ვიღაცას რაღაცა ტერორისტულ აქტამ თუ რაღაცასთან აღბი და უმტკიცე შე რომ არ ახარ ტერორისტი. ანუ ამ ესეც ამაზეა გონივრული ეჭვის შესახებაც ალაპარაკა. ხო, ეს გონივრული საკანონმდებლო გადასარევი ფორმულირება ეს ძირითადად აღებულია იქიდან, ძირითადად აღებულია პრეცედენტული სამართლის ქონე ქვეყნებიდან, სადაც ყველაფერი კეთდება სხვა შემთხვევებთან შედარების საფუძველზე, რაღაცა აი დაუშვათ ახლა რაღაც დანაშაული.
ai mere, treba mi paralelismul zice, bă, cine s-a crezut? Ce înseamnă asta? Codificarea lui Samartalia, ce înseamnă asta? Goniurul e ce izede la rața, da? Lasco ia, goniurul e doar, goniurul e ce, a poliției lui Șemu Hedav, să nu știu ce, bă, dacă mă e ce, nu știu ce, agent, iar vinda un triceps. S-a samartalia, e gurda un triceps, gurda un triceps, bă, da, goniurul e ce, mi se ce. Mi tu mete, s-a ce, nu am devolvit, e poliție, elis, ușișul e bis, taram șromis, ce ne va, are prioritetul. Tu ca Doria Damian, ce ne va, s-a zelebs. Poliția lui Roitruis, da, meure, ce le primim ca la Keitruis, ara poliție. Upiate sobe, nici pe poliție li sunt. Se zic, canon de blubit, da, canon de blubit. Se zic, nu, nu ne privi, asta mi-i spisari, scolul de holot, ce ne lirum, ai clau, beti za la uplebis, concentrația mohtez, da, asta e bătuara, vă gândau, uite, sa da mi-a nevis uplebis, ce zgudu iz harce. Bune privi, es mohtez. Echla, isedat, rat smak, ce am întâlnit, e prințeș, ma canon proiect, isedat, orice el de băuri, rat, realul, rat, ma gravesa. Sorry, dar și neba, să mă spui, da, mi-i zdat, sunt hele zbleme, spela pe rișe uzlia, spela susmens, spela pe sa controlul, spela pe suhedat, spela pe susment, magram. Am cerut taci, da, te-ai cobara asta, e sacan un dublu, bazit, am izgat, ce se vede, că e vreo, schoas, pe vreo, da, pe vreo, mai ori moment, iar vreo, că e vreo, tortul la zero, nu mă țipa. Vei și astrula sistemul opoziției zrol. Dacă da, vorbim, azi, naționalul, mă zrobi, radicalul, ptis, poziția. Cu at sistemul opoziției, sigur, ce e din asta mari iau tocmai noi sistemul opoziției, cei care au tot un sistem din națiunea, da, asumăm să am rol să atacăm și ratingi să acționăm. Jazgul este cum sistemul opoziției și cum. Nu romeli ce realul a dar is să chelis plus sistemul din națiunea, dar arucul să chelis subleva să apucăm să zâni și noi să chelis subleva a tuito. Da, bolon de identificare mulia chelis subleva să nu lăsăm bocpe de bistau subleva mai înțe acus. Tu ce seriosul problem chelis subleva să arucul să arăris sistemul din amuvarni. Pevria să te Opoziția, mai zda mai înse culori tebi argamo. Ești cel mai ițis. Doru te mai ițis. Tăși tăsule lia da. Am să crește tot aer cu. Schwam chiar dacă bici opoziția lui camuslebi arabi sarax. Sau pierikit. Aci da cam tineri echla. Chiar suplebat chiar de maro valșii era gasta ne dam catsta ne caru. Vik dani șine sarax sabcios. Nu mi-ți arpi sarax te bici sabcios. Anti crizisul i sabcios dan sutru ila camu vida. Nu arax chunda camu ketone car. Arax set chunda camu aici nu rulesc cat zira arax acti urubz da arax as. Rătă să acmiam, să ilustrații, canoni, da, plus mi-a vrut să stau și patrioti să acte. Realul rătă, ruguri care bez mi rebul de rane, atunci doar primul la dachte, bă, mi se gîți rebul de tămuț. Ez, alian din dechani, am zis. Cum ți-ai sentit și urat, mă bunia, cam de a copla, iar copla ți-a obrăvi. Eu așa vei copla, primul mă spun, ce de gâti deț, nu te bine, am zis la rătă. Gelova, comitetul și mere la asta, iar de bai se trebuie, uți cuvântul tău, nu trebuie să faci să ara agar, ki să acme, ki de vertrel. Da, mere așa e des. Da, eu îți spun, gata, îți vrei drum, mere că te-am uit ceva, da, se știe. Mai mă dăm. Rășeva, ilustrații sunt acel, spate nu dau am canon proiectis. Ram de natrialuri, adres să cartoloși, am is găcete bai mi tomrom. Ram de întâi ce am tu spirea de tari, sunt nobili, ușișul a bisar că obisnuit tăt natrile gana dure buli. Să se ian am dulat, ham merom că trus cât să sac bău da guia nebuli aris, da vidava nebut. Anu, tavis drozero mi rebuli copili corialurat. Rășeți uita, tău îți drăzești. Tău îți drăzești, copilul meu, vreți să vă tot cunoașteți, să vă dați așa. Sărbători, lustrații, argulismos, agente bizgamolenes. Ești un tânăr, am văzut să ierb. Ești argulismos, urăgătă, să ierti. Îmi săpțotare, de Pirtus. Is halchi da moki debel democratiul sahelci posapșeri bolu mașii. Arga mod gebod nenda ragat naira discriminațiuli canonicu ucesel da mat ragat gacu ușes gudubs civita dat arci. Dar nici lui tânăm de obuzit. Tumza upro cățri variante. Am canon proiect citari se ușes gudubs. Unde este? Ce am ucali? Ezarari stuli. Comunistori partis Leninuri comcavșiris da opliușișoabis pe agente bistuis ikneba garcoul tânăm de obuzit ușes gudubs. Care este casisulele?
Pasul să scomcăm chiar și risc euro business, gămurizăm practicul ăt. Ormuzdati procente mai înț să capătăm. Ai găsit 25 de utilizări, mă dezarat ste. Anu zic practicul ăt 25 de utilizări, al găzdevit unde a complet domnul acadri. Gres, țansi sulelia da, mediam serios vădar și ochidat. Meori momente la 25 canonicului, smos, esaris, mozahle obistuis, ca să nu găsna archivebis. Anu comunistul, la zgasai domnului buli, cu vinui si cerda, vin, vin, ceau, șua, se tocmai. Arse, nu se sarchive, bine. Atcum, este în bilă dar se nu. Vinui da, bez rada, vira ga, ketat, arzul și. Es, ne-am dulat, es arga utani, ga tanilia, ne-ați spus, ușor, la gente, bine, țihunen, ați ușișul ebis, da, m-a sentit ebis, am sahur ebis. Rugur, pe tine, bad nedau, tu ai informație. Am as cirde, bad zale, seriozul, mi-a gumai, da, guia nebuliar, zdi țilat. Magra, concretul, la repet, e cneba, am as, igiu, e bagal, da, am un proiect, zbi, hai, du, am reu, la gata, aris, tetri la ksa, zul, da, ga ugebari, era punct, zbi, e telia, cu ebi, kada, dis, și zul, am geblobași. Și dacă mă cariți, mă gândesc, mă isi... Anu, și dacă înseamnă că s-a mizlu unde gamu avlinos, scopili agente, vei? Păi la peri, ar iar, ikneba, răgăți, comisier, urmă să zic, ikneba, cu au, ce idilor, ca ușirii, și dacă s-a mizlu, am de dată să mă gândesc.